მე რომ მეცადინეობა არაფერს არ მშვება. მთლიანად მე თვითონ მოვემზადე, მე თვითონ ჩავაპარე. დამოუკიდებელ მასწავლებელი არ. ერთი წუთით არ მივსულარ მასწავლებელთან. ძალიან ბევრი ბავშვი, რომელმაც საკმაოდ კარგი ქულა მიიღო, დარჩა უნივერსიტეტის მიღმა. და მეწერა საერთოდ სხვა უნივერსიტეტები. მანამ გამოცდებს დავწერდი და ქულები რო დაიდო. მერე გადაალაგე. მერე გადავალაგე, იმიტომ რომ მე ჩემ არ მეგონა თუ ეგეთ კარგ შედეგს დავდებდი. <laughs> უნივერსიტეტები კი გახდა უფასო, მაგრამ რის ხარჯზე ვიცით კარგად და ამაზე ხა აქ არ ვისაუბრებ, ნერვს არ ავიშლი, ეგ ბონუსად. კი, არ YouTube-ით, Facebook-ით, Instagram-ით ყველა, სადაც აი TikTok-ით. მე რო ეხლა თავიდან გავდიოდი აბიტურიენტობას, არ გავივლედი. რაღაც რა ზღვა გადავლახეთ, რომ უნივერსიტეტში ჩაგავარებ. ან ჩემი ბიჭი ჩაირიცხა შარშან და იმან ეს ექნა და იმან გირჩევთ რომ ჩაწეროთ ძალიან ბევრი, რამდენიც მოგაფიქრდებათ და რამდენიც არის ყველა შეგიძლია ჩაწეროთ. გადაიწვი, მიხვდი რომ რაღაცა სეზონური დეპრესია ბევრი სამესადინო, რანაირად ამოხვედი, აი დასაწყისში რომ ამბობდი რომ ხან ჩავარდნებია და უნდა ამოხვიდე მალე. ორ ჭოფი თუ რა ქვია მას? არა, ორ ჭოფი ხო? ორ ჭოფი ხო არის თვითონ სიტყვა? კი, ორ ჭოფი არის სიტყვა. 5 საათიო. დანარჩენი დრო ან მეცადინეობ, ან ვარ მასწავლებლებთან. მაგ არანერვიულობამაც დამძაბა მერე. რაღაცნაირად რა ხდება, იმიტომ რომ მე ვიცი აი საშინელი ნერვიულობა.